მოგესალმებით მეგობრებო. ამ გოგონას ისტორია 1957 წელს დაიწყო. სწორედ ამ წელს დაიბადა ის კლარკ და აირინ უაილების ოჯახში, კალიფორნიის შტატ ქალაქ არკადიაში. მისი დედა აირინი დაავადებული იყო კატარაქტით და პრაქტიკულად ბრმა იყო. მისი მხედველობა მხოლოდ რამდენიმე პროცენტს შეადგენდა და დახმარების გარეშე გადაადგილება უჭირდა. ოჯახის უფროსი კლარკი აირინის ქმარი იყო, ძალიან კაცრი და ნერვიული კაცი. ის იმდენად ნერვიული იყო, რომ ცირე ხმაურიც კი ჭკუიდან შლიდა. თუნდოდათ, რომ სახლში ეცხოვრათ, ხმამაღლა არავის უნდა ელაპარაკა და მხოლოდ ჩურჩული იყო ნებადართული. გოგონას სახელად ჯინი მეოთხე ბავშვი იყო ოჯახში. პირველი და მეორე ბავშვი დაიღუპნენ. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ისინი თითქოს თანდაყოლილი ავადმყოფობით გარდაიცვალნენ. თუმცა ამ ოჯახზე მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე რთული დასაჯერებელია ყველაფერი ასე ყოფილიყო. ბიჭი სახელად ჯონი გოგონამდე დაიბადა. ის გარკვეული დრო ბებიას ყავდა, წაყვანილი და ზრდიდა. ჯინი კი ოჯახში დარჩა. თითქმის ნახევარი წელი ოჯახს რეგულარულად სტუმრობდა პედიატრი. საავადმყოფოს არქივში მოპოვებული ინფორმაციის თანახმად, ჯინი მთელი ეს დრო როგორც ჩვეულებრივი ბავშვი ისე იზრდებოდა. დაბადების ერთი წლის თავზე გოგონამ პნევმონია გადაიტანა. როდესაც სინჯავდა, მკურნალმა ექიმმა სიფრთხილის გაუთვალისწინებლად წარმოთქვა, რომ გოგონა ფიზიკურად ჩვეულებრივად გაიზრდება, მაგრამ არაა გამორიცხული გონება შეზღუდული დარჩესო. ეს თითქოს და ჩვეულებრივი დიაგნოზი ექიმისგან გოგონას მომავალ ბედზე აისახა. მამამ გადაწყვიტა, რომ გონების გარეშე დარჩენილი გოგონა იზოლაციაში უნდა ყოფილიყო. მან ის განცალკევებულ ოთახში მოათავსა. ცოლს და ბიჭს, რომელიც სწორედ ამ პერიოდში დააბრუნეს სახლში, კლარკმა გოგონასთან ურთიერთობა აუგრძალა. გამოვიდა ისე, რომ სრული იზოლაციის პირობებში, ისე რომ არავისთან კონტაქტი არ ქონოდა, გოგონამ 12 წელზე მეტი გაატარა. უბრალოდ წარმოიდგინეთ, ის წლისაც არ იყო, როცა გამოამწყვდიეს განცალკევებულ ოთახში და მთელი ეს წლები ადამიანებთან ყოველგვარი კონტაქტის და გარესამყაროსთან მოწყვეტილ მდგომარეობაში გაატარა. უფროსი შვილი ჯონი სკოლაში დადიოდა. მამა მასზე მუდამ ძალადობდა. მას მიზეზი არ სჭირდებოდა იმისათვის, რომ ბიჭი ეცემა. ამიტომაც ჯონი სახლიდან გაიქცა. 12 წლის განმავლობაში ჯინი ამ ოთახიდან არ გამოსულა. ამ ხნის განმავლობაში მას არასდროს არ უნახავს არც ცხოველი და არც ფრინველი. არ უნახავს არც ტყე და არც მინდორი. ოთახში არსებულ ფანჯრის მინებზე გაზეთები და ალუმინის ფოლგები იყო მიკრული, გარეთ გახედვა რომ არ შეძლებოდა. მას წარმოდგენა არ ჰქონდა რა იყო მუსიკა, არ იცოდა როგორი ფერები იყო ბუნებაში. დღის განმავლობაში ის ძირითადად ხელებით იყო მიბმული სავარძლის სახელურებზე. ღამით კი მამამისი, თუ კი შეიძლება ასეთ არსებას მამა უწოდო, საწოლზე ყველა კიდურით აბამდა. მცირე ხნით, როცა კლარკი გოგონას აუშვებდა, იგი ოთახში არსებული პლასმასის ქილებით თამაშობდა. მთელი 12 წლის მანძილზე მხოლოდ ეს იყო მისი გასართობი. გოგონას აკვები ჩვილისთვის განკუთვნილი თხევადი ფაფები ან რძე იყო. სხვა პროდუქტი თვალითაც არ ჰქონდა ნანახი. კლარკი გოგონას ყოველთვის ჯოხით სცემდა, როცა ის რაღაცის თქმას დააპირებდა. მამა მისგან მოითხოვდა ძაღლის ქცევები გამოევლინა და ყეფისმაგვარი ხმით გამოეხატა ემოციები. ვინაიდან კლარკ უაილი ხმაურს ვერ იტანდა, მის სახლში არც რადიო მიმღები იყო და არც ტელევიზორი. 1970 წელს 50 წლის აირიმა გადაწყვიტა გოგონასთან ერთად სახლიდან წასულიყო. იმ მომენტში, როცა ქმარი სახლში არ იყო, დაბმული გოგონა გაათავისუფლა და გარეთ გამოიყვანა. ბავშვი ადეკვატურ ქმედებებს არ ავლენდა, მაგრამ ადვილად ეტყობოდა, რომ ის სრულიად უცხო გარემოში მოხვდა და ეს ყველაფერი მისთვის საოცრად მშვენიერია. აირინმა როგორღაც მოახერხა და სოციალური დეპარტამენტის შენობამდე მიაღწია. მას უნდოდა დახმარებისთვის მიემართა ამ ორგანოსთვის. როდესაც ბავშვის გარეგნობა და ქცევა დაინახეს, სამსახურის თანამშრომლებს ეჭვი გაუჩნდათ, რომ აქ რაღაც ისე ვერ იყო. საბუთებში არსებული ინფორმაციით გოგონა 13 წლის იყო, მაგრამ 6 წელზე მეტს ვერ მისცემდით მას. დაწესებულების თანამშრომლებმა ამ საეჭვო ვითარების შესახებ შესაბამის ორგანოს აცნობეს. ძალიან მალე კი ეს სქალბატონი და მისი ქმარი ბავშვზე არასათანადო და სასტიკი მოპყრობისთვის დააპატიმრეს. როდესაც გოგონას აავადმყოფოში გადაიყვანეს, ექიმები ცრემლებს ვერ მალავდნენ, იმდენად უმწეოდა საცოდავად გამოიყურებოდა ჯინი. მას გადაადგილება უჭირდა, სიარულის დროს ბორძიკით მოძრაობდა და აქეთ-იქით იყურებოდა თითქოს ვიღაცას ეძებსო. ის მხოლოდ და მხოლოდ 27 კილოგრამს იწონიდა და სიმაღლით 127 სანტიმეტრი იყო. როგორც ვთქვით, შვილზე სასტიკი მოპყრობისთვის ცოლ-ქმარზე საქმე აღიძრა. მათ სასამართლომდე შინაპატიმრობა მიუსაჯეს.
Clark'ma სასამართლოს ხდომამდე სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა საკუთარ თავს. საფეთქელში ტყვია დაიხალა და სისხლში მცურავი ნახეს საკუთარ სახლში. იქვე ახლოს მაგიდაზე ფურცელი აღმოაჩინეს, სადაც მხოლოდ ერთი ფრაზა ეწერა: მსოფლიო ამას ვერაზროს გაიგებს. ერთი სოცმუშაკი გოგონას ასე აღწერს: მას არ შეუძლია ნაბიჯების სწორად გადადგას, ვერ წარმოთქვამს სიტყვებს, მას არ შეუძლია საჭმლის დაღეჭვა, იმიტომ რომ მყარი საჭმელი არასდროს მიუღია, არ იცის ტუალეტის გამოყენება. როდესაც ის რაღაცას განიცდის ან რაიმეს იხსენებს, ყოველთვის ეპარება შარდი. მასზე ერთი წელი მიმდინარეობდა სამედიცინო დაკვირვებები, გაირკვა რომ მისი გონება განუვითარებელია. Mas ერთი წლის ბავშვი ჭკუა აქვს, მიზეზი კი მშობლების მხრიდან არასათანადო მოპყრობა და იზოლაციაში ყოფნა. 12 წლის განმავლობაში ბავშვს არანაირი ინფორმაცია არ მიუღია. Მას არც არასდროს ელაპარაკებოდნენ და მუდმივად სალადობდა მასზე მამა. შედეგად კი მისი გონება არ განვითარდა და დარჩა ისეთი, როგორიც ჩვილებს აქვთ ხოლმე. ადგილობრივი მთავრობის გადაწყვეტილებით მას მეურვე მიუჩინეს. ეს განსაკუთრებული სამედიცინო პროექტი იყო, რომელიც ითვალისწინებდა იმის დადგენას, თუ რა განვითარება ექნებოდა გოგონას გონებრივ უნარებს. მეურვე სიუზენ კერტისი გახდა, პროფესიით ლინგვისტი. ის ცდილობდა ლაპარაკი ესწავლებინა ჯინისთვის. დასაწყისში გოგონა მოახერხა და დაიმახსოვრა თავისი სახელი. ისწავლა სიტყვა სორის წარმოთქმა, რაც ნიშნავს მაპატიეს. მოგვიანებით მან შეძლო რამდენიმე ფრაზი წარმოთქმა: stop და no more. გაჩერდა მეტი აღარ. ხანგრძლივი დაკვირვების შედეგად გაირკვა, რომ მას არ შეეძლო ჩვეულებრივი ფრაზებით ემეტყველა. ის ცალკეული სიტყვებით ცდილობდა მიეხვედრებინა ადამიანებისთვის თავისი აზრები. გამოკვლევებმა და ტვინზე ჩატარებულმა ცდებმა აჩვენა, რომ მას განუვითარებელი ჰქონდა ტვინის ერთი ნახევარსფერო. მის სასაუბრო ფუნქციას და კომუნიკაციის ნიშნებს ტვინის მხოლოდ მარჯვენა ნახევარსფერო ავლენდა, ნაცვლად ორივესი. ეს ნიშნავდა იმას, რომ ბავშვობის დროინდელმა ფსიქოლოგიურმა ტრავმებმა და განვითარების უქონლობამ სწორედ იმ ნახევარსფეროზე მოახდინა გავლენა და ატროფია განიცადა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, გოგონა საგრძნობლად ვითარდებოდა. მისი IQ უფრო ზემოთ და ზემოთ მიიწევდა. მან ისწავლა ჩაცმა, თავისი ჭამა, ტუალეტის სარგებლობა და დაბანა. გარკვეული დროის გასვლის შემდეგ სკოლაში ჩაირიცხა. მან სწავლა უნარშეზღუდულ ბავშვთა სპეციალურ სასწავლებელში დაიწყო. სამწუხაროდ მოგვიანებით მეცნიერული ინტერესი გოგონასთან დაკავშირებით და მორიგი კვლევების გასაგრძელებლად განელდა და პროექტი შეწყდა. ეს ერთი მხრივ დაკავშირებული იყო ფინანსურ პრობლემებთან. შესაბამისმა ორგანოებმა უარი განაცხადეს პროექტის დაფინანსებაზე და კვლევები შეწყდა. გოგონას დედა გაამართლეს და პასუხისგებაში არ მიუციათ. ის როგორც შიშუმი პირი და მეუღლისგან მუდმივად ძალადობის მსხვერპლი მიიჩნიეს, რომ მან ვერ შეძლო შეწინააღმდეგებოდა ქმრის ძალადობრივ ქმედებებს. ამ ხნის განმავლობაში ის ეცნობოდა პროექტის მსვლელობას. როცა კვლევები შეწყდა, მან ადვოკატის დახმარებით იმ სამსახურს უჩივლა, რომელიც უძღვებოდა კვლევებს. საქმე აირინ უაილის გამარჯვებით დასრულდა. მან საკმაოდ სოლიდური თანხა მიიღო ამ საქმიდან. სასამართლომ გადაწყვიტა, რომ კვლევები არასათანადოდ მიმდინარეობდა. მრავალწლიანმა მცდელობებმა, ტესტებმა და ცდებმა გოგონაზე არანაირი შედეგი არაჩვენა. ამის შესახებ ამ სამსახურმა დასაწყისიდანვე იცოდა და როგორც საცდელ ბაჭიას, ისე ექცეოდნენ ჯინნის. გოგონას მომდევნო მეურვე მისივე დედა გახდა, რომელმაც თვალზე ოპერაცია გაიკეთა და მხედველობა აღიდგინა. თუმცა რამდენიმე თვის გასვლის შემდეგ მან უარი განაცხადა საკუთარი შვილის მეურვეობაზე. მან აღნიშნა, რომ არასწორი გადაწყვეტილება იყო მისი მხრიდან ჯინნის მეურვეობა. მას აღარ შესწევს ძალა, კვლავ მასთან იყო ლიოს შვილი. გოგონა სხვა ოჯახში გაუშვეს, თუმცა იქაც ვერ შეეგუენ და კვლავ ბავშვთა საავადმყოფოში გაუშვეს. ჯინნი უკვე აღარ მეტყველებდა, მას ერჩივნა ჟესტების ენით გამოეხატა მისი აზრები. ექიმმა, ვინც მას აკვირდებოდა, განაცხადა, რომ ის ყველაზე ბედნიერი იმ რამდენიმე თვის მანძილზე იყო, როცა დედასთან ერთად ცხოვრობდა. ამ პერიოდიდან იწყება ჯინნის განვითარებაში რეგრესი, ის უკვე აღარ ლაპარაკობს და უარს ამბობს სწავლაზე. მას შემდეგ მრავალი წელი გავიდა, ჯინის მდგომარეობა ძალიან ცოტა მიცოდა. მისი ამბავი ცოტა ხნის წინ მისმა ნათესავმა გაასაჯაროვა ერთ-ერთი საიტის მეშვეობით, რომ არა, ის ძალიან ცოტა ადამიანს ეცოდნებოდა საბრალო გოგონას შესახებ. ჯინი კვლავაც ცოცხალია, ის ამჟამად 63 წლისაა და იმყოფება სპეციალურ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში. თანხას მის მოვლაზე კერძო ფონდი რიცხავს. როგორც ცნობილია, ამ ფონდს არსურს ჰოსპიტალის მისამართი გაასაჯაროვოს. მათი თქმით, სასურველი არაა ჯინნი კვლავ დაკვირვების ობიექტი გახდეს. ისტორია დასრულდა, მეგობრებო. ფიქრობ, ძალიან დამთგრუნველი და სევდიანია,
რთულია მიხვდე რა იყო ამ გოგონას წამების და ასეთა ჩამოყალიბების მიზანი. მხოლოდ მისი მამა წოდებული ამ ყველაფერში დამნაშავე, თუ დედასაც მიუძღვის ბრალი იმისათვის, რომ 12 წლის განმავლობაში დუმდა და ხელი არ შეუშალა ქმარს სისასტიკეში. გაურკვეველია რა იგულისხმება ფრაზაში, რომელიც ფურცელზე დაწერილი იპოვეს: მსოფლიო ამას ვერასდროს გაიგებს. რომელიც იმ კაცმა დაწერა, ვინც მამა იყო ამ საბრალო გოგონასი. რას ვფიქრობთ ყველაფერ ამაზე თქვენ? დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად დაალაიკეთ ვიდეო, თუ მიიჩნევთ, რომ საინტერესოდ გამოგეცით. დაგიბრუნდებით მალე ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.